Karalitis Devnilta dasakhlebashi dasasvanebeli skveri, satamasho moidani da satrenajoro sivrce moeco. Shesrulebuli samushveobi Devnilta ekomigrantta da saarsebo tsqaroebit uzrunalqopis saagentos direktorma Besarion Simonishulma tolta Daniis sabjos samkhret Kavkasis tsarmomadgenobis direktorma Vincent Dontom da shida kartelshi sakhmtsepo rtsmonebulma Georgi Khojevanishulma daatvaliyeres. Germaniis mtavrobis dafinansebit Devnilta dasakhlebashi ati mtsire mashtabis infrastrukturuli proekti uke dasrulda. 2021 tsqlebshi sakartvelos მასშტაბი დამატებით კიდევ 14 პროექტი განხორციელდება. ინფრასტრუქტურული სამუშაოების დაგეგმვისას მაქსიმალურად არის გათვალისწინებული დასახლებებში არსებული საჭიროებები. საქართველოს და გერმანიის მთავრობების თანამშრომლობის შედეგად კარალეთის დელტა დასახლებაში მოეწყო ახალი სკვერი და დრენაჟორების სივრცე. აღნიშნული პროექტით ისარგებლებს დასახლების მაცხოვრებელი იზოლებით გადაადგილებული პირები. პროექტს გერმანული მთავრობის ფინანსური ხარდაჭერით ახორციელებს დანიის ტოლვილთა საბჭო, რითაც მათ მადლობა მინდა გადაუხადო. მსგავსი პროექტი შიდა ქართლის რეგიონში კვლავ გაგრძელდება. კარალეთის დევნილთა ჩასახლებაში მოვინახულეთ ახლად გაკეთებული სკვერი, რომელიც დონორი ორგანიზაციის ხარდაჭერით იქნა მოწყობილი. მნიშვნელოვანია მსგავს საკითხებზე ჩვენი მოსახლეობის ხარდაჭერა, რამე თუ დევნილებისთვის კიდევ განსაკუთრებული ყურადღება ორმხრივად დასაფასებელია. უნდა აღინიშნოს, რომ ზოგადად დევნილთა ჩასახლებებში ჩვენ სხვა პროექტებსაც ვახორციელებთ და ასევე გეგმაში გვაქვს მსგავსი სკვერების მოწყობა სხვა ლოკაციებზე. ჩვენ გაგიკეთეს სკვერი, რაც ძალიან მოგწონს. კი, ვთამაშობთ ერთად და ძალიან მოგწონს, ძალიან კაი რაღაცები გააკეთეს. სავარჯიშოებიც ძალიან კარგია, მოგწონს ყველა.